და ამიტომ ესე გადავწყვიტე. ზოგადად დისკუსიები პრესკაფეში ალბათ იცით, რომ იმართება ხშირად, თვეში არანაკლებ 2-ჯერ ან 3-ჯერ. სხვადასხვა საინტერესო თემებზე, რომლებიც ეხება ახალგაზრდებს და კიდევ ერთხელ მოხსენებლები დაასრულებთ თავიანთ მოხსენებას, შემდგომ თქვენ გექნებათ საშუალება ან კითხვით მიმართოთ მოხსენებლებს, ან დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრებები. მადლობა, მირიან. მესამედით პირველ რიგში ყველას კიდევ ერთი მიცემთ შეგხვდათ და უბრალოდ რასაც შეუძლებ უპირველეს ყოვლისა ისი უწმინდესობა ყველა კარგად გავინახეთ, რომ წელიწადში ორხელ ტრადიციად აქვს უწმინდეს აღდგომაზე აკეთებს ისტორიის და საშუალო. ისი უწმინდესობა არასდროს არ ამბობს ისეთ რამეს, ეს ჩემი აზრი არის და საზოგადოების 80%-ის თუ არა მეტის, რომ რაიმე პროტესტი გამოიწვიოს საზოგადოებაში. მისმა უწმინდესობამ გააკეთა გაცხადება ამ თემასთან დაკავშირებით. ესე იგი, სუროგაციასთან დაკავშირებით, ხელოვნურ განაყოფიერებასთან დაკავშირებით და აბორტთან დაკავშირებით. რაც არის ჯულის კანონით და ვიცით, ხო? ყველა დამითანხმებით ალბათ ამაში. მისი უწმინდესობა ყველას კარგად მოიხსენება არასდროს ძალადობისკენ საზოგადოებას არ უგიწევს. პირიქით, სიყვარულს გვასწავლის, მიტოვებლობას გვასწავლის და ტოლერანტობას. იქ ეპისტოლეში მან განაცხადა, რომ ეს არის ცოდვა. და უბრალოდ არ შეიძლება რომ გაკეთოს. არ გააკეთოს ამბავი. ნუ თუ გავიგონეთ ჩვენ ასე იქნება. და ახლა ვინც აპროტესტებს ამას აქანე ბევრი არის მე პირადად არ ვაქცევი ეს ყურადღებას, იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც მისი უწმინდესობის ეპისტოლეს გააპროტესტებს აქ გადაგებას რამეს ის ჩემს თვალში მართლმადიდებელი არაა. იმიტომ რა მართლმადიდებელი რომ მისმა უწმინდესობამ ეს თქვა მართლმადიდებელი ქრისტიანებისთვის და მე როგორც მართლმადიდებელი და ისე მიგია და კონკრეტულად ამონარიდები ბიბლიიდან კანონიდან სად როგორ როდის წერია ეს ლიტერატურას ყველაფერს მე წამოვიდები ყველგან წერია ეს ეკლესია ამას გადაგებს რომ არ შეიძლება იმიტომ არ შეიძლება მისმა უწმინდესობა განაცხადა კარგად რომ აბორტს უნდა იკეთოთ ჩვენ გაგიზდით შვილებს ასე იყო ხო როგორც და თვითონ განაცხადებს რომ ოღონდ აბორტს უნდა იკეთებთ და მე გაგიზდით შვილს და დასვლის ჩაგავთ აი ამაზე ვიდი სიტყვა რა აი ამას რატო ვეღებავ საზოგადოება ამის კონკრეტული მაგალითი უჯერ არ გვაქვს ხო მე მაგალითად ვახე მისმა უწმინდესობამ გადაგებაში შაშა სალგომო ისტორიაში რომ კონკრეტულად გამორჩეულ ადამიანი იკეთებს აბორტს, უარი იმაშობა, ეს ეუბნება შენ უნდა იკეთებ, იმ შორიარე და მომიტანეობდა, აი ამიტომ. რაც შეეხება სუროგაციას, ეს ისეთი რთული თემაა, რომ რა ვიცი, მაგაზე მეცნიერები, ექსპერტები, ყველა იმაშობა შეგვიძლია და ბოლომდე ჭეშმარიტი გასვლა არ არსებობს რა. მაგაზე, მაგრამ სუროგაცია თვითონ უწმინდესობას განაცხადა, რომ ამ ბავშვებს ვაჭრობენ და შეიძლება რომ თუ ადამიანის უფლებებზეა საუბარი და ადამიანის უფლებების დაცვაზე მე როგორც იურისტი ბავშვი გაგიგე და აი რა ვიცი ამ ბატონო ბავშვის დასახშებო ჩავაბარე და რაც არის ადამიანის უფლებების დაღვევა რაც შეეხება ხელოვნურ განაყოფიერებას ხელოვნურ განაყოფიერებას შვილები მის უწმინდესობას თვითონ მის უწმინდესობის დაფუძნები არიან ისინიც საქართველოს მოქალაქეები არიან ჩვენი შვილები და რაღაც ცხოვრების უფლება როგორც ჩვენ ეს მინდოდაც მეტი არ აღნიშნა ჩვენ მოსაზრება მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღევანდელი დისკუსიის თემა როგორც ერთაშობაო ეპისტოლე არის აქცენტები და მინიშნებები და სანამ თემაზე გადავალ მინდა მოგილოცოთ ყველა შობა ახალი წელი მინდა მოგილოცოთ ყველა დასწავლი და მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს ამ დისკუსიისას დღევანდელი დღისას რაც შეეხება დღევანდელ დისკუსიას დავიწყებ იქიდან რომ მე ვიტყოდი საზოგადოების ეს კიდევ ერთი მაგალითი არის საშობაო ეპისტოლეზე მოხდარი გამოხმაურება საშობაო ეპისტოლეში თვითონ გამოიწვია აგრეთვე სხვადასხვაობა თქოს ანაკი გაიმიჯნა ეს არის დადებითი მხარე და ეს არის უარყოფილი მხარე მაგრამ მე ვიტყოდი რომ არ შეიძლება ამ საკითხს მიუძღოთ როგორც ერთი კუთხიდან ასე უნდა შევხედოთ მეორე კუთხიდანაც ზოგი განსაკუთრებით უფლებადამცველები აღარ ხოთა ხალხთა უფლებების დაკნინება როცა საუბარი იყო საშობაო ეპისტოლეში
მშობლები აღაშფოთა იგივე სუროგატი ბავშვების ეს მშობლები აღაშფოთა სუროგატის თემა ინვიტრო განაყოფიერების შედეგად ბავშვები რომლებიც გაჩნდნენ იმათი ოჯახები განსაკუთრებით იმეთი ნაცნობი მაგრამ რაც ვიტყვი ეკლესიას თუ ვიტყვით რომ ქონდა აზრის გამოხატვის იქნებით ძალიან სწორები და რა ეკლესია არის კონსერვატული ზავა და ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ. ეკლესიას რომ გამოიხატა თავშეხედულება ეს უფრო გასაკვირი იქნებოდა პირადად ჩემთვის და ეს უნდა მივიღოთ როგორც ესე რომ ვთქვათ ჩვეულებრივი მოვლენა. ეკლესიას ყოველთვის ექნება ესე ვთქვათ უარყოფითი დამოკიდებულება სუროგატების მიმართ, სექსუალური უმცირესობების მიმართ, აბორტის მიმართ და სხვა საკითხების გავაგზავნოთ შეიძლება არ აუცილებლად. ანუ მართლმადიდებლობა ხო, ანუ რას ვაკეთებ ძირითადად საზოგადოების მიხედვით რაც მოხდა, ეს არის თან დადებითი მოვლენა და შეფასება სამოქალაქო კაცდერებისა და სამოქალაქო კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. და რაღაც გარკვეულობაში შესწავლა, იმიტომ რომ ეს ზედმეტი რეფლექსია, ეს ზედმეტი ყურადღება საზოგადოების მხრიდან კიდევ ერთხელ აწინებს ამ საკითხის აქტუალობას და მე პირადად ძალიან მწყეს, რომ ეს არის მეათე ხარისხოვანი თემა, რომელსაც შეიძლება დღეს დღევანდელ რეალობაში არის საქართველოში პრობლემები და ეპისტოლეში კარგი იქნებოდა თუ იქნებოდა იგივე თუნდაც უმაღლეს განათლებაზე საუბარი თუ იქნებოდა ის აქცენტები და პრობლემებზე გაკეთებული ყურადღება და გამახვილებული ყურადღება რომლებიც საჭირო დღევანდელ რეალობაში მიიღოს. დავიწყებ იქედან რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ახსენა ჩემს მშობლმა ადამიანმა არჯუნის კანონში და ბიბლიაში ბიბლიის წესრიგის კანონში პირდაპირ არის რომ ეს არის არჯუნის კანონში და ბიბლიაში არ ფერმატებარი აწერია თუმეტეს თანამედროვე მეცნიერების და მედიცინის მიმართ აწერია გასაგებია შეფოთება საზოგადოების ყველა ნაწილისა გასაგებია საკუთარი პროტესტი გამოხატა ეპისტოლეში ესე რომ თქვა ის საკითხებზე და განსაკუთრებით ერთ ციტირებას მოვუყვანთ ყველის ნებართვით რომ იმას გამოიჩინეთ დიდი აჯიოტაჟი და მე მგონია შეხვედრები საქართველოს სხვა რეგიონებში ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში და ეს იყო შემდეგი რომ საზოგადოების ეპისტოლეში ზუსტად ეს არის ციტირება შეიძლება ოჯახი იყოს ბედნიერი სადაც სუროგატი დედის მიერ დაბადებული ბავშვი იზრდება ეს პატარა თავიდანვე გაწირეს უსიყვარულობისათვის მიუსაფრობისა და მარტოობისათვის იგი კეთილდღეობაში რომ გაიზარდოს მუსლიმ ყოფის პერიოდის ამ სიძმებს ვერაფერი შეძლეს და ეს აუცილებლად იქცევს თავს დასულ ასაკში პრობლემატური იქნებიან ის ბავშვებიც რომლებიც ხელოვნური განაყოფიერებით დაიბადნენ და მათი სიცოცხლე მრავალი ემბრიონის განადგურების შედეგად განვითარდა. სწორედ აი ამ ციტირებამ გამოიწვია ყველაზე დიდი დისბალანსი ახალგაზრდებში განსაკუთრებით როიტანსკომიტეტ შეხება და ამიტომაც მე ვიტყოდი რომ თავიდან საზოგადოებამ უნდა გაიგოს კიდევ ერთხელ მივიდოს განათლების თუ რა არის თვითონ სუროგაცია, როდის მიმართავენ სუროგაციას და რაც თავარია თუ ვინ მიმართავს სუროგაციას და რატომ ხდება ეს ყველაფერი. სუროგაციას ერთად მიმართავენ ის ქალები, რომლებიც ერთქო პირველი სულთრომ დაუახლოვდა და არ აქვს საშუალება ამის და მეორე ეს არის რომ ქალბატონები რომელსაც მშობიარობა ბოლომდე ვერ მიხავთ ესე რომ გასაგები არის ანუ არ კუთხით ვისაც რაიმე მიზეზი აქვს ანუ საშვილოსო არა აქვს ტრამპები აქვს გადატანილი და არ შეუძლია შვილის სკოლა არსებობს მედიცინის მიერ გარკვეული ნაბიჯები გარკვეული ესე ვთქვათ მიდგომები როგორც წესი ახალებს ედუქაციური სისტემა საერთოდ არ მოსწრია ფუნქციები და შეუძლია როგორც წესი განაყოფიერებულ კვერცხებს შედეგად აი ეს ყველაფერი სინჯარის შემდგომ სუროგატი დედის მუცელში გატარ ბავშვი იზრდება სუროგატის დედის მუცელში მაგრამ ის გენეტიკა ყველაფერი ამბავს აქვს აი იმ მშობლების რომლებსაც მშობიარობის შემდეგ მიყავს აი ეს ბავშვები და მე პირადად ეხლა არ ვიცი თქვენ და გიხსოვით შეგიძლიათ თუ როგორ გონიათ თქვენ ანუ ოჯახი რომელსაც სიგიჟემდე უყვარს საკუთარი შვილი ნანატრის შვილი რომელსაც ის აი სუროგაციას თანახმარის და სუროგაციის შედეგად საკუთარ ბავშვს მიიყვანს ოჯახი ამ შემთხვევაში არ ვიცი უსიყვარულოდ გაგდეს ამ ბავშვს და ეს ბავშვი ნამდვილად იქნება ეს რკო საზოგადოების უნდა იყოს საზოგადოებისგან გარკვეული იმის გამო რომ ბუნებრივად არ არის გაჩენილი ეს არის ჩემთვის მიუღებელი და აი ამ საპატრიარქოს არასწორი აქცენტირება გაკეთა საკითხის არასწორი ფორმულირება გაკეთა იმ კუთხით რომ პირდაპირ საუბარია ეს ბავშვები იქნებიან საზოგადოებაში დაკნინებული და არ იქნებიან ბედნიერები პირდაპირ ეს არის ტრამვა თითოეული ბავშვისა რომელიც არასწორული ციხარიან გაჩენილი და პირადად მე რომ ყოფილიყავ თქვა ან იმით რომ განაყოფიერების შედეგად გაჩენილი სუროგატი დედის მიერ პირდაპირ ვიტყვი რომ მთელი სამყარო დამთრობოდა მე თავზე და ამ შემდეგ მოიყვანებდი პირადად როგორც ემოციური პიროვნება ტრამირებული მთელი სიცოცხლის განმავლობაში მაგრამ ერთი ძალიან მოკლედ დავასრულებ
ძალიან მინდა გავიხსენო ერთი მომენტი, ეს არის 1998 წლის 6 დეკემბერს მომხდარი ერთ-ერთი მოვლენა, რომელიც როდესაც მოხდა საპატრიარქოში, შეხვედრა, ამჟამად შვეიცარიაში მოღვაწე ქართველი მეცნიერის გიორგი კავკასიძესა და ედვარდ სიჩევის შეხვედრა საპატრიარქთან და ეს იყო 25 წლის წინ და მნიშვნელოვანი რა იყო ამ შეხვედრაში. გიორგი კავკასიძე იხსენებს პატრიარქის მაშინდელი სიტყვებს, როდესაც აუხსნეს მას მეცნიერებს, თუ რა იყო ვიდრე განაყოფიერება, თუ რაც მიასწავლებდა ეს ყველაფერი და მეცნიერებს რა და როგორ კეთდებოდა ყველაფერი. აბსოლუტურად დაახლოებით 20 წუთი იყო იქ რეკომენდირებული, როდესაც უნდა აი ეს შეხვედრა გაგრძელებულიყო, მაგრამ გაგრძელდა სადღაც საათზე მეტად. და პატრიარქის საუბარი იყო აი ეს შემდეგი მისი ციტირებას გავაკეთებ. პატრიარქმა განაცხადა, თუ თქვენი მოგონილი მეთოდი ჯვარ დაწერილ ცოდნის მოეხმარება უშვილობის პრობლემის გადაწყვეტაში დამილოცნიაო. ხოლო 25 წლის შემდეგ ჩვენ სახელმწიფო განცხადება, რომ ეს არა მხოლოდ ეს ბავშვი მეთოდიკა არ არის დაგმობილი, გასაგები იქნებოდა ჩემი მეთოდიკის დაგმობა, რა თქმა უნდა, უკეთესი არის ბუნებრივად როდესაც ჩნდება ბავშვი, მაგრამ ჩემთვის პირადად მიუღებელი არის, როდესაც ჩვენ ვეხებით იმ პატარებს და იმ ხელოვნური გზით გაჩენილ ბავშვებს და ჩვენ მათ ვაყენებთ ტრავმას. ამიტომაც, როდესაც საუბარია განაყოფიერებაზე, უნდა ვიცოდეთ, თუ რას ნიშნავს ეს განაყოფიერება, როგორი გზებით ხორციელდება ბავშვის შესაძლებლობა, არის თუ არა უშვილობა მხოლოდ ქალის პრობლემა, ასევე უნდა ვიცოდეთ, რა გენეტიკა აქვს ბავშვს და რაც მთავარია, როგორია ბავშვი. მევესალმები აუდიტორიას. ძალიან დიდი მადლობა თემატების დისკუსიის ინიციირებისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, ანუ გავსაზღვროთ, უნდა ვთქვათ, რა გოსის სწავლული. წარიმართება ჩვენი დღევანდელი დისკუსია. ჩვენ უბრალოდ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ სუროგაცია ჩვენთვის როგორც თითოეულ ქალაქისთვის არის მისაღები. უბრალოდ რადგან პატრიარქმა თქვა, პატრიარქის ექსტორიაში რა თქვა სიტყვები რამდენად მისაღებია. ამაზე მინდა რომ დავკონკრეტდეთ. მეტაკრებად. პირველი მოხსენებელი ბატონ მირიანთან დაკავშირებით უბრალოდ ძალიან გამიკვირდა, როდესაც მან თავისი პროფესია დაასახელა და აქედან გამომდინარე თავისი პოზიცია უფრო მეტად გასაგები იყო ჩემთვის. უკაცრავად შეჩართოთ შემდეგ. დიახ, საქართველოს კანონი ჯანდაცვის შესახებ 153 პუნქტში არის ზუსტად ნათქვამი, რომ მსგავსი რაღაცა არის დასაშვები და ამ კუთხით არ არის აკრძალული და ქვეყანაში, რომელმაც ეს კანონი მიიღო, ეჭვმეპარება, ზუსტად ჩემთვის მიუღებელია და ძალიან არ მომწონს, როდესაც ასეთი აუდიტორია არის და აკაკი მეხებოდა შენთან შენიშნა, როდესაც შენ საუბრობ, და ყოველთვის მაქსიმალურად თავს მიგავებ რეპლიკებისგან. ეს ისე ჩავხდე ბოდიში. გავაგზავნებთ ჩემი აზრის დაფიქსირებას. მე მიმაჩნია, რომ ეს კულტურა არის. მიმაჩნია, რომ ზოგადად სუროგაცია დასაშვები არის და პატრიარქის ნათქვამი ეპისტოლეში უბრალოდ არის წმინდა მართლმადიდებლური პრინციპებიდან გამოსული და სხვა რამეც რომ ეთქვა, მე როგორც მართლმადიდებლს გამიკვირდებოდა, მაგრამ მე როგორც მოქალაქე რამდენად მივიღებ თუ არა, ეგ უკვე ჩემი გადასაწყვეტია. უბრალოდ ამის თქმა და მაპატიობა გოჩა იყო რიგში და მე ანუ ძალიან პატრიარქის პატრიარქს, მაგრამ ერთი თქვა დასწრებით შეიძლება თორა შეცდეს პატრიარქი. შეიძლება თორა შეცდეს პატრიარქი. შეგვიძლია ამ კითხვაზე გავაგრძელოთ და არის მოსული და მე. ისე გოჩას კითხვა და ის ბოდიშ მოვხდინინოს და გოჩამ რა კითხვა დასვა, რასაც ეხან თავში ხარშავდი რა უნდა მეთქვა, როცა ჩემი ჯერი მოვიდო და ზუსტად ის კითხვა დასვა, რაზეც თავი დავიწყეთ პასუხის გაცემისა. ის რითიც დაიწყო მირიანმა, რომ პატრიარქმა რაც თქვა ეს სწორი არის და რასაც იტყვის პატრიარქი და რასაც შემდგომში კიდე იტყვის პატრიარქი, ესეც სწორი იქნება. ამას დაკავშირებით ასეთ პასუხს გავცემდი რა. ქრისტიანობაში ერთ-ერთი პირველი ასე ვთქვათ მიმდინარეობა, რომელსაც შემდგომ წვალებლები დაარქვეს, ერეტიკოსები დაარქვეს, წამოვიდა სწორედ ამ პირველები იყვნენ ნესტორიანელები. ნესტორი იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი, რომელიც ამბობდა, რომ თქვა ქრისტეს ბუნებასთან დაკავშირებით ჰქონდა რაღაც თავის შეხედულებები, რომ ის ყო ადამიანი ყოს შემდეგ და მის მრევლს იმდენად დიდი ჰქონდა მისი შეუცდომლობის რწმენა, რომ ძალიან დიდი ჯგუფი კონსტანტინოპოლის საპატრიარქოდან გააყვა, როდესაც ნესტორი წავიდა, ჩამოყალიბდა ახალი მოძრაობა ნესტორიანელები. ამიტომ დავიწყებთ იმას საუბარს, რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს შეუცდომელი, არ არსებობს არც ერთი შეუცდომელი ადამიანი.
რაც შეეხება კონკრეტულ დღევანდელ ჩვენ თემას, ამ გოჩასპასუხის საერთო, კი რა თქმა უნდა შეიძლება პატრიარქი შეცდეს და ამაში არაფერი გასაკვირი არ არის. თორემ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება შეცდეს. რაც შეეხება კონკრეტულ თემას, რასაც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, პატრიარქის ეპისტოლეს. პირველ რიგში ამაზეც მინდა ერთ პატარა განმარტება გავაკეთო, რომ ეკლესია განვიხილოთ როგორც რაღაც ორგანიზაცია, სადაც შესვლაც და გამოსვლაც არის თავისუფალი. მე როგორც გავიგე, ის არაჯანსაღი რატო იყო ეს პროტესტები და ორივე მხრიდან, სხვათა შორის ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც. რაც საპატრიარქოს თემათა ორივე იყო დამნაშავე. იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც იქ მივიდნენ, წესით და რიგით და თვითონაც ამბობდნენ, რომ არ იყვნენ ამ ორგანიზაციის წევრები. ორგანიზაციას ამიტომ ხომ რომ სიტყვას უფრო გასაგები იყოს. მან მიმართა თავის ორგანიზაციის წევრს, თქვა ხვალ რომ განაცხადოს თავისუფალ ჟურნალისტთა სახმა, რომ ჩემი მე მიმაჩნია რომ ჩემი წევრები არ უნდა დადიოდნენ, თქვა იქ რა ეკლესიაში არ უნდა მივიდნენ ან რაღაც გამწვავების აქციაზე არ უნდა დადიოდნენ და ამაზე რომ თემას საზოგადოება პროტესტი მოაწყოს რატო არ უნდა. მათ თავის ორგანიზაციის წევრებს მიმართა და უნდა თუ არ უნდა არ მივა რა. ანუ ამაზე რა საუბარო, ასეთი ტიპის გაპროტესტება არ მგონია სწორი იყოს. თავადაც სწორი აქცენტი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც ფრაზები იყო, რომელიც შეიძლება არ ჩაითვალოს და კარგ სიტყვებად და არ იყოს კარგი. მე რა ჩემი აზრია, შეიძლება ხელოვნურ განაყოფიერებას. აქ მეთოდში არის საუბარი. მაგრამ სუროგაცია ეს არის ჩემი აზრით ძალიან ცუდი მეთოდი იმისა, რომ შვილი შეიძინოს ოჯახს. იმიტომ რომ ჩემი აზრით სუროგაცია ეს არის ადამიანით ვაჭრობა. მე ჩემს მუცელს, როგორც ქალის უფლებებზე რატო არ ეღო ქალის უფლებაზე რატო არ ამბობთ, რომ ის მის მუცელს აქირავებს. იმისთვის რომ ბავშვი ჩასახო. და მე ეს ბავშვი გააკეთოს. ეს ყველაფერი. ეს თავის სურვილს შეუძლია მას შვილს რომ გააჩეს გაყიდოს, ხო, მაგრამ ადამიანით ვაჭრობა არის აკრძალული. ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩანასახშივი არასწორი მეთოდი, როდესაც გიწევს საკუთარი. როდესაც გიწევს ადამიანით ვაჭრობა, იმიტომ რომ აი საქართველოში არის ადამიანი, რომელიც სუროგაციის საკითხს, ასე ვთქვათ, კურირებს და რომელსაც ამით მილიონები იშოვა. და ჩემს სამაცნო ადამიანით ვაჭრობა და ოჯახების უბედურება, რომელსაც შვილი აკავს, ადამიანით ვაჭრობის შედეგად შეიძინოს შვილი. ეს არის ცუდი მეთოდი, მაგრამ თუ მოხდება თქვა რაღაც ხელოვნური განაყოფიერების სხვა მეთოდებით, ძალიან კარგი იქნება და თუ კიდევ ერთი რამე იქნება, კონტროლი იქნება ამ ყველაფერზე. შეიძლება ადამიანი დონორი მივიდეს, თავისი სპერმა ჩააბაროს ბანკში და ამ სპერმით განაყოფიეროს სამი ადამიანი, რომელთა შვილებსაც არ ეცოდინებათ, რომ მათ გენეტიკური დაძმები ჰყავთ. და შემდეგ სხვა უბედურებასთან მივიდეთ, თქვა მივიდეთ ინცესტამდე. დაძმა დაქორწინდეს ერთმანეთთან. ამის კონტროლი უნდა მოხდეს, ამ ყველაფერს დახვეწა უნდა მოხდეს და ყველა შემთხვევაში ეს ფინანსური დაინტერესება უნდა გამოირიცხოს ამ ყველაფერთან. ხო და ამ შემთხვევაში და მორალურადაც და ყველა სხვა კუთხეც გამართლებული უშვილო ოჯახების გაბედნიერება შვილის მიყვანით. ამიტომ სუროგაცია ჩემი აზრით ასოცირდება ადამიანის ვაჭრობასთან. ეს პოზიცია აქვს, მარტო მეტი არ არის. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება არის პასუხი გავცე? ან ჩემი აზრით სახელმწიფო აფინანსებს თავრობას საპატრიარქოს და ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება გამართოს პროტესტი საპატრიარქოს წინ. მაშინ მოხდეს ისე რომ არ დააფინანსოს თავრობა და არავის პრეტენზია არ გაუჩნდება მაგალითად. თუ ჩემი ჯიბიდან მიდის რომელიმე თუნდაც უნივერსიტეტში საზოგადოება დაუხდა პროტესტი რომ განათლების სისტემა არის მიუღებელი, უნივერსიტეტის სწავლა არ ხდება. მართავენ არც ისო უნივერსიტეტისთვის. ისე გამართება საპატრიარქოს იმიტომ გავლენა აქვს საზოგადოებას. დღეს ხო სახელმწიფოზე მეტად, თავრობაზე მეტად გავლენა აქვს საპატრიარქოს. ეს რა თქმა უნდა დამსახურება არის იმ თანხმობის, რომელიც მივაწება თავრობისგან საპატრიარქოში. მეც გახვალ არა ვიცი რა გახვალ. მე ერთ-ერთი წევრი, მაგრამ ჩემთვისაც შეიძლება მიუღებელი იყოს და მეც გავაპროტესტო. ამიტომ არ შეიძლება ეს ასეთი შესწავლა არ უნდა იყოს. საპატრიარქო არის მსგავსი სხვა ორგანიზაციების მსგავსი, როგორც არასამთავრობოები, როგორც სხვა რელიგიური ორგანიზაციები, თუნდაც მაღმადიანთა სხვა ორგანიზაციები მსგავსი არ არის. სახელმწიფო აფინანსებს რეალურად, ხო? ანუ პროტესტის ცდომებსაც გაუჩნდება, ხო ის მიმართ. თავიანთი ჯიბიდან ამოღებული თანხების მიმართ, თუ სადიხარჯება და ის ხარჯება, შეუძლია რომ გამართოს. ანუ ამაზეც არ უნდა ვიდაო. ჩემი პოზიცია ის ალბათ სხვისთვის საწყენი იქნება დისკრიმინაცია არ უნდა სხვა რელიგიური ორგანიზაციების მიმართ. ამიტომ ჩვენ ალბათ ვუნება რომ რელიგიური ორგანიზაციები დავაფინანსოთ. სახელმწიფო ამაზეც იყო პრეტენზია და იმ მირიან ჯავას ზუსტად გადავიდა. აბორტთან დაკავშირებით რა? აბორტთან მეტად უარყოფა. საშუალებია თუ თვით არა ისაღები და ეს მეყრია. ჩვენში მოგესალმებითიანბროხეთის სტუდენტი. დიდი მადლობა იმისათვის რომ მოახდინეთ აქციის ინიციირება და ამაზე შეხვედრა. პირველ რიგში როცა მოусმინე მომხსენებელს დარჩა უმრავლესობის გრძნობა, ვისაც უნდა ესე ვთქვათ დაეცვა ეპისტოლეში ციტირებული ესე ვთქვათ იდეა მეორე. ფაქტობრივად შენი საუბრის ძალიან ზოგადად და არანაირი არგუმენტი არ უნდა ბიბლიიდან ან რელიგიიდან არ გვიშველია იმის რომ
გეთქვა რომ ეს არის მიუღებელი და მართლმადიდებელი ადამიანებიც არის იმისთვის შეიძლება იყოს მიუღებელი. პირველ რიგში მინდა დაიწყეთ, რომ შეცდომაზე თქვით, მე მახსენდება ილია მეორის სიტყვები სტალინთან დაკავშირებით, რომელმაც ასევე გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა, როდესაც მან თქვა რომ სტალინიზმი პიროდით ჩვენ დავდგარია ეს რო თქვა სიტყვები, ამანაც გამოიწვია ძალიან დიდი აღშფოთება და ეს ფაქტურად დაგხვდეს. და თქვენ რომ არასდროს მიდგომა იყო იმ მრევლის მიერ, რომელიც დადის ეკლესიაში, რომელსაც წამს ვერტი და რომელსაც წამს რელიგია. მართლმადიდებლებზე საუბრობ ამ შემთხვევაში. მეორე მახსენდება ილია მეორის სიტყვები, როდესაც ის საუბრობს ტექნოლოგიებზე და პროგრესზე, რომ საქართველოს არ უნდა ჩამორჩეს ტექნოლოგიებს, ანუ მეცნიერება ზოგადად ხუთი და განათლება აუცილებელია და ჩვენ აუცილებლად უნდა დავეცვათ ტექნიკურ პროგრესს, რაც პირდაპირ არის კავშირში სწორედ ამ სუროგაციასთან და სწორედ სუროგაცია არის ერთ-ერთი ტექნიკური ტექნოლოგიური პროგრესის დამახასიათებელი. რაც შეეხება ეპისტოლეში ასევე იყო ხალხზე საუბარი, რომ ქალი დაიმორჩილოს მამაკაც და შემდეგ მე ვფიქრობ, რომ მართლმადიდებლებისთვის, ანუ იმიტომ გამოიწვია, თვითონ მართლმადიდებლებში გამოიწვია ამ ყველაფერმა უარყოფითი დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე შეიძლება დღეს მართლა ვარ მართლმადიდებელი, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ არ შემიძლია შვილის გაჩენა, მივმართო ამ საშუალებას. ამიტომ მე არ უნდა მითხრას იმ ადამიანმა, ვინც არის ჩემთვის თუნდაც ავტორიტეტი, როგორც არის ილია მეორი, რომ ეს შენი შვილი იქნება ცოდვილი. და თუ ჩვენ წავალთ შორს რელიგიის მიმართ, ღვთის გარეშე არაფერი არ ხდება საქვეყანაზე. ასე რომ ის ადამიანის ის ბავშვებიც არ დაიბადებიან ღვთის ნება რომ არ იყოს. ამიტომაც უმჯობესი იქნება ამ კუთხით გავაკეთოთ აქცენტი, ვიდრე იმაზე საუბარს, რომ ეს არის ცუდი, ეს არის დასაგმობი და აბორტთან დაკავშირებით კიდე ამ ყველაფერს სოციალურ-ეკონომიკური ფონი ემატება და ის მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ამიტომაც პირველ რიგში უნდა შევეცადოთ იმ პრობლემების მოგვარება, თუნდაც ეკონომიკური, რომელიც ძალიან დიდ გავლენას აქვს აბსოლუტურად ყველა სფეროზე და ამ შემდგომ ვისაუბროთ თუნდაც აბორტზე, სუროგაციაზე და ასე შემდეგ. ჩვენ სურდა თომას სახელგვარი და რასამბი. მე მინდა მოხსენებელი სიტყვებზე ეპისტოლეში არ იყო ნახსენები სხვა რაღაცა, რაც უფრო საჭირო არის, მაგალითად განათლება და სხვა რაღაცები. ეპისტოლე მთლიანად იყო დაახლოებით 5 თაბახის ფულზე, მიახლოებით დროიდან წაიღეს. მაგრამ აქედან რატომაც ინიციატივა გაკეთდა მხოლოდ 4 ხაზით და შეიძლება მე ჩემი აზრით იყო ხოლმე სწორად. მაგრამ ეპისტოლეს შუა ნაწილში და განსაკუთრებით ბოლოში იყო ტოლერანტობაზე საუბარი, რომ ყველანი ძმები ვართ. იყო საუბარი ოჯახებზე, რომ სახელმწიფო დგას ოჯახებზე, იყო საუბარი განათლებაზე, აბსოლუტურად ყველა იმ თემას ეხებოდა ეპისტოლე. იცი რა ხდება გული, აი იმათ არ ჩვენს რომ პატრიარქის მაინამაც პატრიარქი ხდება. არა, ეპისტოლეს წავკითხავი უამრავი ადამიანი, ხეს არავს არ ვადებ. გამოდიოდა და პროტესტს გამოხატავდა. რაღაცა ორ ფრაზას რომ გაიგონა, ციგნის ხდაც აკითხული ხალხი დავინახე მე უმრავლესობაში. ანუ იმასთან დაკავშირებით ვთქვი, რომ არ იყო განათლებაზე საუბარი და სხვა რაღაცა. ზოგადად რაღაც მე ვფიქრობ, რომ რელიგია ქადაგებს იმას, რაც ეპისტოლეს უმრავლესობის ნაწილი. ანუ უმრავლესობა ეთმობოდა და შესაბამისად, როდესაც არ გაქვს დისკომფორტი რაღაცა თემებზე, შესაბამისად იმაზე შეიძლება არ ისაუბრო ესეთი აქცენტი. მე საუბარი კონკრეტულად უმაღლეს განათლებაში არსებულ პრობლემებზე აქცენტირება. ეს არის პრიორიტეტი და ეს უნდა ყოფილიყო პირველ რიგში აუცილებლად გათვალისწინებული და მოსახლეობისათვის განსაკუთრებით 90% საქართველოს მოსახლეობის რეალურად იქნებოდა მნიშვნელოვანი სტიმულირება იქნებოდა ეს და ასევე მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს რომ მე რა ციტირებას მოვყვანი მე აი ამ ნაწილში არ ვეთანხმები მე როგორც თამარი აი ამ ნაწილში არ ვეთანხმები აი ამ პოზიციას და მე ვიტყოდი რომ ეს ყველაფერი რაც ეპისტოლეში აი ეს რა ციტირებას და მე ვიწამდი იმას რომ ჩემი თავისთვის უნდა ვიყო და ვიწამთ ღმერთს და შეიძლება ნახევარზე ვიგე რომ 80% მამაოს არ დაუჯერო მე რაღაცაში იმიტომ რომ იგი ჩვეულები მოკვდავია და მეუბნება იმასაც ისწავლა ის რაც შეიძლება მეც ვისწავლო ხვალდაზე ხო და მე ვფიქრობ ეს ყველაფერი სუროგაციას არ შეეხება უფრო ვიღაცის ბიზნესის ჩავარდნა უფრო იმიტომ რომ ეკლესია ბევრ რამეს ქადაგებს, მაგრამ ნახევარზე მეც აუჯერებ, ხო? ვინ ნახევარი უჯერებს, ნახევარი არ უჯერებს, ხო? მაგრამ მოდი ისეთ რაღაცას აუჯეროთ, მართლა რაც წმენას შეეხება და რაც ესე თქვა, ბიზნესს შეეხება, აქ უკვე ჩვენი დისკუსიის შედეგად გონი არაფრის შედეგს არ გამოიღებს ეგ ისაა. რეალურად რა? რამდენი წამდა ვილაპარაკოთ ეს ვიღაც ბიზნესის ჩავარდნა უფროა და
გონი მათ გადაწყვეტენ ყველაფერს ამ. ჩვენ მარტო სუროგაციაზე არ ვცხოვრობ. ხო არა, სუროგაციაზეც იმიტომ იცი. დიანა მოგეთ რელიგიაზე უნდა ვსაუბრო, რომ რელიგიაში თვითონ არსებობს ძალიან ბევრი სავალდებულო ტერმინები და სიტყვები. ანუ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ძალიან ბევრი ტოლერანტია. ანუ ამიტომ არა, ზოგადად რატომ იმიტომ რომ ყურადღება რა უნდა გავამახვილოთ. თავად აქცენტი რაზე გაკეთდება. ანუ თანამედროვე მსოფლიოში დღეს როცა უკვე ევროპა ძალიან ბევრი რამე და უმცირესობებზე დათმო, თუნდაც ეკლესიაზე და დათმო ჩვენ ზუსტად ის უნდა ვაკეთოთ, რომ ადამიანი გაქციოთ მთავარ ღირსებას. ადამიანი და ადამიანის უსწრებს. თუ ესე არ იქნება, მაშინ ეკლესია ფაქტობრივად აკეთებს თავის ძალას, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკოსები ძალიან ადგენენ და ბოლოს სუროგაციაზე ვიტყოდი, რომ მე უბრალოდ იმიტომ ამაში ამ ფაქტს ვარო, იმიტომ კი არა რომ სუროგაცია არ შეიძლება რელიგია მართლაც კრძალავდეს ამ პროცესს, სუროგაციას უბრალოდ ის ფონი, რომელიც არის საქართველოში 80%-ზე მეტი ფაქტობრივად ენდობა ეკლესიას. მადლობა დიანა მოკლედ. სურთ ვინმეს არის გამოთქმა თუ არა მოხსენებიათ ატაშუცემ სურთ რაიმე ჩავატანა ამბულო შეგადაგება. ჩვენ ვუყურებთ რომ იქნებ ბოლომდე არა ხო შეება მოგისმით. მადლობა. მადლობა. ისმენ მირიამ კომენტარი გინდა და ეკლესია ჩემი აზრით არის ადგილი, სადაც ყველას აქვს ყველაფრის მიუხედავად შესუსუფლება და მისი აზრის გამოთქმის უფლება და კონკრეტულ პირებს პატრიარქის ეპისტოლეში აქვს ასე ახსნილი დასაწყისში, რომ უნდა ვიყოთ ტოლერანტები და შემწყნარებლები. იქ სექსუალურ უმცირესობაზეც იყო საუბარი, იყო სხვა ყველა უმცირესობაზე საუბარი. იყო დასაწყისში, რომ ვიყოთ შემწყნარებლები, მოგვიწოდებდა ამაზე პატრიარქი და მე გამიკვირდა ის, რომ ნათლულები ყოფილან სუროგაციის გზითაც გაჩენილები პატრიარქის, იყო ამაზე ნაწერები, რომ არიან ბავშვები, რომლებიც არიან აღზრდის გაჩენილები და არიან პატრიარქის ნათლულები და ეს იყო დაღმაება ის ადამიანები, რომლებმაც პატრიარქს მოანათლეს შვილი, იმიტომ რომ უნდათ რომ ანუ ბედნიერები იყვნენ ამითი და რაღაცა ღმერთს ხომ თხოვეს იმასაც რომ შვილი ყოლოდათ ხო და მღვდელმა ალბათ ურჩია მოძღვართან ვისთანაც დადიოდნენ ურჩიათ რომ თქვენთვის შვილი არ ყავთ და გააჩინეთ ამ გზით და მე ამ ის ბავშვები რომლებიც არიან სუროგაციის გზით გაჩენილები ალბათ დადიან ეკლესიაში ხო ამათ რა პასუხს ეკლესია ეს თალკე საკითხია და ჩვენ ეს ბავშვები გარეთ უნდა გავიყვანოთ, რომლებსაც წამთ, რომლებიც არიან მართლმადიდებლები და ანუ რა გზაზე ვაყენებთ მათ. ეხლა ჩვენ ამ ლაპარაკით ვიღაცა ეთანხმება, ვიღაცა არ ეთანხმება და ვამბობთ რომ არის შეცდომა, ხო? მაგალითად ვიღაცისთვის არის ძალიან გარიყულად გრძნობს თავს და პირველ რიგში უნდა რადგან სენსიტიური თემაა და რადგან არიან ჩვენს გარშემო, ხო? უნდა შევარჩიოთ მათთვის ბილტონი და მშობლებისთვის და ადამიანებისთვის და ოჯახებისთვის, ვისაც არ ყავს შვილი, ეს არის მათი პრობლემა და ეს გზა არის მათი პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა. ამაში პოულობენ ისინი ხსნას, გამოსავალს და გამოდის რომ ცხოვრებისეულ ბედნიერებას და ასე გადაჭრით ნუ ვიტყვით რომ მაგათად არ ყავდეს, იმიტომ რომ მომავალში შეიძლება ჩვენ თვითონ დავდგეთ ამ პრობლემის წინაშე და ერთხელ ჩვენ არ შეგვიძლია რომ ყავდეს შვილი და ეს გზა ჩვენთვის შეიძლება ხსნა იყოს, რადგან ეს მეთოდი როგორც არის ახსნილი რომ აქვს იმ ბავშვს რომელიც არის ამით გაჩენილი, აქვს ჩემი გენეტიკური კოდი და ჩემი ყველაფერი, ხო? და ეს არის გამოსავალი ამ ბავშვებისთვის და მოდით ნუ ოჯახებისთვის და ასე გადაჭრით ნუ ვიტყვით არის თუ არა კარგი და ან სული. ამის თქვა მინდოდა იმას სურს და მე გავარჯობა, დიდი მადლობა დისკუსიისთვის. მოკეთ ვიტყვი რომ ხო, ანუ მე ვირმადი ვიტყვე, აბიტურიენტი. მოკლედ, მე რელიგიურად არ შემოვაკავე ჩვენ რამდენად წმენას და ასე შემდეგ. უბრალოდ მე ვარ საქართველოს მოქალაქე, არ ვარ ამ ორგანიზაციის წევრი, რომელსაც ქვია მართლმადიდებლური ეკლესია, მაგრამ ვარ ერთ-ერთი დამფუძნებელი.
ესე იგი, ეპისტოლესთან დაკავშირებით, რატომ გამოხატავ ჩემს აზრს და რატომ უნდა მეხებოდეს ის მეც და მეც უნდა ვაპროტესტებდე. ეს ამის მიზეზი, კონკრეტულად. მეორეც, უბრალოდ პატრიარქი არის ადამიანი, რომელსაც საქართველოს მოსახლეობის 80% ეკდება. და როგორც ჩვენი ერთ-ერთი მოხსენებელი, უმეტესობაც მსგავსად მისი თვლის, რომ პატრიარქი არის უშეცდომა. შესაბამისად, ამ ადამიანებში შეიძლება ვიპოვოთ ადამიანები, რომელსაც გოგონა მიწოდა, ჭყალებში კაი ბიჭი, ქრისტიანები, ზოგი შეიძლება იყოს რადიკალურად განწყობილი ქალების გასაკუთრების რაღაც ნეგატიურად განწყობილი და შემდეგ ამით ჩვენ წავახალისოთ ისინი ფსიქოლოგიურად, რომ მოხდეს ამ ადამიანების ჩაყრა. მე უბრალოდ მეშინია იმის, რომ არ აღმოჩნდე გარიყული, არ აღმოჩნდე ამ წნეხის ქვეშ საზოგადოების მხრიდან და არა ეკლესიის მხრიდან და რელიგიურად ამ შემთხვევაში. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი, რომ ჩვენ ყველა ჩვენი აზრით დავაფიქსიროთ, რადგან არ აღვიძებს ის, რომ ჩვენი დუმილი ნიშნავს თანხობას და ჩვენ ვეთანხმებით იმას, რომ ხალი თუ მუშაობს ოჯახში, სადაც ხშირად მამაკაცები ლოთობენ, ვერ მუშაობენ, მამაკაცები აწევს, რომ საქართველოს რეალობაა, სადაც მუშაობა ქვეყანაში მუშაობა ფიქსավորდება, ეს არის გართობა და ქალები, რომლებიც სხვებს წადიან სამუშაოდ და ნამდვილად არ არის გართობა, სხვა მოუწის განკარგების გამოსვლა ბოდიში თქვენ. არ შეიძლება და განმარტებასაც შეიძლება იქნებ, როდესაც კარგი იქნებოდა თუ ეს იქნებოდა კარგად განმარტებული, რომ ადამიანებს არ მისცემოდეს ის საფუძველი, რომ შემდეგ ამით манипулირება გაეკეთებოდა და თუნდაც ის ქალისთვის ქმარს შემდეგ ისე ძალადობა ძალიან დიდია საქართველოში და ამ ძალადობის ფსიქოლოგიური ძალადობა განიხორციელებდა. ზოგადად ამას ეს განსაკუთრებით ირმა მადლობა მირიან და თამარ და დავუშვებთ. თამარ შეჯამების კუთხით რამოდენიმე სიტყვა უკვე ძალიან ფისმეტივე მოსასწრებით და ძალიან რაღაც ისეთ რაღაცები გავიგე, რამაც მე ცოტა შემაშფოთა. პირველი ასეთი საკითხი ეს არის სექსუალური ურთიერთობების ხალხთან, რომელსაც საზოგადოების გარკვეული ნაწილი განიხილავს როგორც ავადმყოფებს და ფიქრობენ, რომ ეს ადამიანები გამოვაჯან ძალიან დიდი პრობლემით არა, ნამდვილად არ არის და ეს კიდევ 1973 წელს გამოსდა და ეს საკითხი ცოტა კიდევ განათლების პრობლემაზე გადავალ. ეს საკითხი განათლების პრობლემა არის. მეორე ის რაც მე გავიგე, რომ პატრიარქი და სხვა პატრიარქოს სრულად ასოცირება ან გამიჯნა არ ხდებოდა ბევრი რაღაცის ყველაფერს ჩვენ ვსაუბრობთ. საპატრიარქოს მიერ თქვა გამოშვებული ეპისტოლეზე, რომელსაც შეიძლება პატრიარქი კი პატრიარქის ეპისტოლეს საშუალო, მაგრამ მე ვამბობ პატრიარქის მიერ არის დაწერილი და შეიძლება განსაკუთრებული ნებები არ ყოფილიყო პატრიარქის მიერ გადააწერილი. შემდეგი საკითხი რა არის? საკითხის პოპულარიზაცია ჩვენამ საშუალო ეპისტოლესი. რატომ მოხდა საკითხის პოპულარიზაცია? მოხდა სწორედ იმ დღეს, როდესაც მოხდა ამ ეპისტოლის გაპროტესტება და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ეპისტოლის გაპროტესტება არ ყოფილიყო საშუალო ეპისტოლის საქართველოს თემაა, რომელიც არ დაიკითხავდა, არც ეცოდებოდა. ამ დროს ვსაუბრობ ასევე საკითხა განმარტებები ტელევიზიაში ეპისტოლესთან დაკავშირებით და თითოეულ განმარტებაზე მე შემიძლია რომ ეს არ ყოფილა განმარტება, ეს მოსაზრებების დაფიქსირება გარკვეულად ზოგადად გადაწერილი საუბრის მეშვეობით და საკითხის წარმოდგენაზე ბიზნესი ეკლესიებში მე შემიძლია დაგისახო თბილისი, სქეთა, თელავიზია ცოტა რადიკალურ ფორმისას მიიღებ, მაგრამ ბიზნესი გარკვეულად სუროგაციაში მე თავი გადავახსენებ, შეიძლება რისკები არსებობს და ამ რისკებისაგან უნდა ვიყოს დაზღვეული, მაგრამ გარდა ბიზნესისა ეს არის ბედნიერების მინიჭების ერთ-ერთი გზა მშობლებისათვის. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ეკლესია ძალიან კიბნეულია, რომ განიხილება როგორც ორგანიზაცია, ეკლესია ორგანიზაცია ნამდვილად არ არის. გამოიწვია ძალიან ბევრი ვარაუდები და მე კიდევ ერთხელ დავინახე, რაც თავიდან ხო გაიყო ორი ბაგაკი, მომხრე და მოწინააღმდეგე. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ბანაკი პარტნიორები. ჩვენ უნდა გადავიაროთ როგორც ერთი მხარე, ასევე მეორე მხარე და ამის შემდეგ უკვე დავდოთ გარკვეულ მოსაზრებებზე. და ბოლოს ერთ შეკითხვას ვამბობ, რომელიც მინდა რომ ვიმეორებ რა. მრევლი, რომელიც შეიძლება საუბარი წყალებში რადიკალი მრევლი ხო, რადიკალი მრევლი რას უზამდა ეს ყველაფერი არ დააზრებულიყო იმ დაბადებულ ბავშვებს, რომლებიც გაჩნდნენ სუროგაციის და რომლებიც გაჩნდნენ იმ მიკროგანაყოფიერების ამბავს გარიყავს მე, იმიტომ რომ ამაზე
მოყოლ გასავალი არა რომ მოხდა გადაალეგაში დაგეყრება მეგობრებო, ბოლო მოხსენებელი მყავს და ვამთავრებ, შეგვიძლია თავისუფალ რეჟიმში გადავიდეთ. უბრალოდ მირიას მოსმინოთ და ყველას თხოვრო, ყველა აქ წარმოდის კითხვები იყო დასმული, პატრიარქს ყავს, იგლუტები ხო? თუ ასე გული შევკივა ყველას და თუ გვაქვს ჩვენ ამის მტკიცებულებები, ეს მორალურად, იურიდიულად. მოდი პატრიარქის საწინააღმდეგო თუ აკეთებს ყველა აქციას, მოდი მაშინ პატრიარქის ხარდასაჭიროდ გავაკეთოთ აქცია და მივაწოდოთ. ჯერ ვიცხრას თვითონ რომ უჭირდა. არა, მომისმინე ერთი წუთი. ის ამბობდა მიჭირსო, აქ ამბობდა ხო საზოგადოება რომ ასე ხდება ეს პრობლემა. ანუ არ ხდება, არაფერი არ ხდება. ეს უბრალოდ არის როგორ თქვა დემაგოგია რა, რომ აი რაღაცა რო თქვა მე. რაღაცაზე შეიძლება სოციალურ ქსელშიც რაღაცა აუცილებლად და გამოვაკლია. აი ამიტომ კიდევ ერთი ამაზე რატო არ ამახვილებს ვინმე ყურადღებას გადაგუტერია რომ წინათეს განცხადება გააკეთა ეს ჩემი ხელით დავხრები პატრიარქს საშუალება მომეცა ერთი წუთი იყო სიუჟეტი რომელიც იყო დაგნული არაოფიციალურ წყაროზე ხა თუ სტატია წაიკითხე შინაარსით წაგეკითხე მე არ ვიცავ მოკერია თქვა ზუსტად სიტყვაზე ჩემი ხელით დავხრები პატრიარქს რომ საშუალება მომეცა რომ შტაბიდან წაგეკითხა ის სტატია ნაციონალური ძროა პარტიულობას კი არა ამაზე პრობლემა ხო და იმიტომ კი არა რომ გიგაბოზე არ ეწერა იქ ეწერა არის შეხეთი როგორ ამბო მაქსიმალურად სასამართლო არის ერთადერთი გზა. კი. დასაცავ, პროცესში შემდეგ საჩივარი სასამართლოში და დაიცავ პატრიარქის პრეზიდენტს. არა, ამ თვითონ აი, დავასრულოთ. მე გარემოში შეგვიძლია გავაგზავნოთ მირიას შეგვიძლია დავასრულოთ. ამიტომ კიდევ ეგრეთ წოდებული ტაბულაში რო გადის გადაცემები და პირდაპირ მართლობას უხამდა. მოიცა ეს ირონიულად რომ ზუსტად ეპისტოლესთან გამიხილე ირონიულად ჩვენდა სამწუხაროდ. გადაცემის სტუმრები ვინ არის ჩვენდა სამწუხაროდ და ყოველთვის გადაცემის წამყვანი შერგოლეიშვილი მოგხსენება ვინ არის? უსამართლო, რა თქმა უნდა, მე კი არ უსმენია. შერგოლეიშვილი ადამიანი რომელიც პირდაპირ არის მართლმადიდებლობის ტერიტორიაზე პატრიარქის და გადაცემის სტუმრები მიყავს ყველა ის ვინც პირდაპირ დავალებული არის დედაეკლესიის და პატრიარქის დისკრედიტაციისთვის არიან მიმართულები. და ამისთვის გეგმობენ გრანტებს და ამისთვის გეგმობენ ფულებს და აი თუ აგი აღჯერავთ მე არ ვიცი რა მე ვხედავ რომ ასე აგრე რატო არ ხდებოდა ასე და რატო ახლა გახდა და რატო ახლა უფრო გააქტიურდნენ სიმწმინდესობის წინააღმდეგ მისი განათლებასთან განათლების თემასთან დაკავშირებით იყო საუბარი თქვენ ახსენებთ განათლების თემასთან დაკავშირებით აი პრობლემა ერთ-ერთი ყველაზე მაგალითი შემიძლია იყო რომ სხალთის ეპარქიაში ფიჭაურის სასწავლებელი რომელიც საპატრიარქოს ფინანსით და აჭარაში მაცხოვრებელი უფასო წოვეს ესეც განათლების ამიტომ სანამ ჩვენს უწმინდეს გავუშვით სანამ ვინმე გთავას გავუშვით ვინმე სასულიერობის გავუშვით და ეკლესია მონასტერი სადაც შედება ჯერ ჩვენს თავში მიცემთ სიმართლე და ერესმაში დიდი მადლობა